ვანის რაიონის სოფელ ვერხვანში ღვინიანძეების ოჯახს ვესტუმრეთ, სადაც ჩვენი სიუჟეტის გმირი 10 წლის ვასო ცხოვრობს. ოჯახი საკმაოდ შეჭირვებულია, ვასოს დედას ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. 82 წლის ბებომ ახლახანს ოპერაცია გაიკეთა. 10 წლის ვასოს მამა 7 წლის წინ გარდაეცვალა. ოჯახმა მარჩენალი დაკარგა. იყო მოსულები, დამპირდნენ, გავაკეთებთ, მოგაკითხავენ ამბავსო და ველოდებით. ვინახე სახალგაზრდები მოსული, მეგონა სოციალურიდან იყვნენ მოსულები. პატარა ვასოსა და მისი ოჯახის გაჭირვების შესახებ ინფორმაცია ინტერნეტ სივრცით გავრცელდა. გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებმაც ოჯახის ყოველდღიური ყოფის შემსუბუქებაში საკუთარი წვლილის შეტანა გადაწყვიტეს. სიუჟეტის ნახვის დროს იყო მომენტი, როცა პატარა ვასო თხოვდა დედას კარტოფილის შეწვას და ის არ ჰქონდათ დაბადების დღისთვის. ძალიან მტკივნეულია, როცა პატარას ესეთ პირობებში იზრდება. არის ძალიან ნიჭიერი ბავშვი, ჭირდება ამ ბავშვს გვერდში დგომა და ძალიან გამოვა სასახელო ადამიანი პატარა ვასოსგან, კარგი ხალხი თანდგომით, რა თქმა უნდა. მოულოდნელი სტუმრობით ყველაზე მეტად 10 წლის ვასომ გაიხარა. მას საჩუქრად ყველა ბავშვისათვის საყვარელი ბურთი, ბადმინტონის სათამაშო ჩოგნები და დარტსი მიუტანეს. ღვინიანძეების ოჯახის შემოსავალი ობლობის პენსია 100 ლარი და სოციალური დახმარების 10 ლარია. ეთერ ღვინიანძე სოციალური სამსახურის არაობიექტურობაზე საუბრობს. საერთოდ არ დამნიშნია სოციალური. ორნი ვართ ოჯახში, მე და ჩემი ვაზი. დედაჩემს რომ ხედავ, სტუმრად ყავს მოყვანილი, მარტის მერე ჩემთან არის ოპერაცია რო გეიკეთა, 7 წელია მეუღლე გარდამეცვალა. კურნალობის ქვეშ იყო რამდენიმე წელი, ავადმყოფობდა და იმაშვებოდა. მე რო გარდაიცვალა 2011 წელს ოქტომბრის თვეში, იქიდან მოყოლებული დღემდე სოციალური დახმარება არ დამნიშნია. ყოველ წელიწადს ქონდა განაცხადი. და ვაკითხავდი ყოველთვის ამბავს, მოდიოდნენ, მამოწმებდნენ და მე მიდიოდნენ ისევე და მაღალი ქულა და არ დამნიშნია. ბოლო ორი წელი აღებულა 10 ლარს. ანუ დაგენიშნა. დამენიშნა 10 ლარი. იმან უფრო გამაღიზიანა, რომ 10 ლარი რა უნდა უყიდო ბავშვს, 100 ლარი აქვს პენსია და 10 ლარი აქვს ხელ სოციალური მეთქი და რა უნდა გავაკეთო 100 ლარით მეთქი. ვიკეთე ოპერაცია ქუთაისში. მარგაშვილი თავს და იმან დამაგანა თავს ომეყვანა სახლში. ღვინიანძეების ოჯახის მარჩენალი 7 წლის წინ დაიღუპა. როგორც ოჯახის წევრებმა გვითხრეს, პროფესიით ინჟინერი გადიდი ზედა ვანის დამაკავშირებელი საბაგირო გზის გაყვანაში მონაწილეობდა. ვასოს ბაბუაც უმაღლესი განათლებით ყავდა და წიგნებით ძალიან უყვარდა. წიგნი ვასოსაც უყვარს. სკოლიდან მოსული ჯერ მეცადინეობას ილევს და შემდეგ თამაშობს. იგი ვანის მუნიციპალიტეტის ყუმურის საჯარო სკოლაში მაღალ ქულებზე სწავლობს. სკოლაში სიარული თუ გიყვარს? კი. და როგორ სწავლობ? მათიანობა. მეცადინობა გიყვარს და რა საქმიანობს სახლში? ხან თამაშობ, ხან მეცადინობ. ძირითადად ვისი თამაში გიყვარს? მანქანებს. მანქანებს. მანქანა ყავს? კი. ინგაჩო მანქანა. ნანა. ეს სწავლობს, კარგად სწავლობს. ნიჭიერი მაგარი არის, რაც შეიძლება. მაგარი ნიჭიერია. თუ ვინმე რამე თუ გთქვა, იმას შეიბეჭდეს გულში, არაფრით არ დაავიწყდება მე. ძვირფას მომავალს უსურვებს. რო ყოფილიყოს კაი კაცი, ვაჟკაცი და ნამდვილი ადამიანი ყოფილიყოს. მამა ნასწავლე ყავდა და ბიძანები ნასწავლე ყავდა, ყველა ნასწავლე ყავს. ვასოს პოლიციელობა სურს, რადგან მისი თქმით ცუდი ადამიანები არ უნდა იყვნენ ქვეყანაზე. მას უნდა ირგვლივ სიკეთემ დაისადგუროს და ამაში მონაწილეობა თავად მიიღოს. ვასო პირისპირ დგას მკაცრი რეალობის წინაშე და არსებობისათვის სუფთა გულით იბრძვის. რომ გაიზრდები, რა გინდა გამოხვიდე? პოლიციელი. და რატომ გინდა პოლიციელი რომ გამოხვიდე? რატო კარგია პოლიციელობა? კი. და რატომ არის კარგი? იმიტომ რომ კაი ადამიანები დარჩება ქვეყანაზე. და ქურდები არ იქნება. არ შემიძლია ფიზიკური მუშაობა და შრომა. მაწუხებს ხერხემალი. სამი მალა არის ერთმანეთზე შეერთებული და ტკივილები მაწუხებს ხშირად. და მიჭირს ეგ გადაადგილება, ტვირთის ამოტანა რაღაცა ესეთი რაღაცა მიჭირს და ამიტომ
მეკუთნოდა სოციალურის დახმარი დანიშნა და მოვითხოვდი ამიტომ. გზა არ მივარგა, საერთოდ კი შეხედეთ რანაირ გზაზე ჩამოდით. აქედან რომ ჩახვალ, სანამ მქონდა საშუალება გავაკეთეთ ჩვენ. ის რომ მოვიტანო რამე პროდუქტი. ხო, აქ ვერ ამომაკ, გზა მიჭირდა. ეთერ ღვინიანიძე სოფელ ვერხვანის ერთ-ერთი პატარა უბნის ერთადერთი მაცხოვრებელია. იგი გზის გაყვანას და სოციალური დახმარების ობიექტურ დანიშნას ითხოვს.